ჩვენ ახლა კადრში დავინახავთ ერთ ძალიან სასიამოვნო ვიდეოს, სადაც ვნახავთ ბავშვები როგორ უვლიან სკოლის ღობეს, ასე ვთქვათ, და გამწვანებით და მოპირკეთებით და გალამაზებით არიან დაკავებული. ეს არის ერთ-ერთი ფრაგმენტი იმ მასალიდან, რომელიც ჩემს ხელში ჩავარდა და ახლა მოგიყვებით თუ საიდან, და გარდა ამისა მეორე მასალასაც ვნახავთ, სადაც უკვე უფროსი თაობა და ახალი თაობა ერთად აკეთებს დარგვის პროცესს და ნერგების მოვლას, დარგვას და ამ ყველაფერს სწავლობს ერთად. თუ შეიძლება ვნახოთ მეორე ვიდეოც და ახლა უკვე გეტყვით რა შეა საქმე. ეს ორივე ვიდეო გადაღებული გახლავთ სოფელ ნიგზარაში, ნიგზარას საჯარო სკოლის ეზოში, სადაც აი ესეთი საინტერესო აქტივობები მიმდინარეობს და ორგანიზაციამ დავიცვათ საქართველოს სისუფთავე, გააკეთა ძალიან საინტერესო კონკურსი, გაამწვანე და დაასუფთავე შენი სკოლის ეზო. მე მქონდა პატივი, მეგობრებო, იმისა, რომ ყოფილიყავი ჟიურის ერთ-ერთი წევრი და სწორედ ამიტომ მასალის მთელი არჩევანი მოხდა ჩემს ხელში და ეს მასალები, რომელსაც ახლა მე შესავალში წარმოგიდგენთ, ჩემი პირადი ფავორიტები არიან და მათ ასე გამორჩეულად წარდგენას ჩემს თავზე ვიღებ, ასე ვთქვათ. ეს არის ნიგზარა. ახლა ჩვენ ნახავთ უკვე ფოტოების სახით შემდეგი სკოლის ეზოს, რომელიც არის ტინის ხიდი და ეკა მინდა ნახო ბავშვობა როგორ დიზაინი მოიფიქრეს, რომ რაღაცნაირად სიმწვანეც, ეკოლოგიაც და ეს ვიზუალური ნაწილიც ერთმანეთთან ყოფილიყო შეზავებული და ძალიან ლამაზი ყოფილიყო მათი სკოლის ეზო ტინის ხიდის საჯარო სკოლაში. ახლა გადავიდეთ ქსნის საჯარო სკოლის ეზოზე, სადაც ასევე დიზაინის კუთხე არის ძალიან ლამაზად მოვლილი და ბავშვების ჩართულობა, აქტივობა, როგორ იზრუნეს მათ, რომ აი ეს ენერგიის გამწვანების საკითხი, ეს ყველაფერი ესე მოეგوارებინათ საკუთარი სკოლის ეზოში. კიდევ გაჩვენებთ კასპის სკოლის ეზოს, სადაც მთელი ეტაპების მიხედვით წარმოადგენს თავიანთი სამუშაო ჩატარებული პერიოდების მიხედვით. აი როგორ დათესეს მაგალითად ლავანდა და სუკულენტები ეგა, რომელიც შენ კარგად იცი და გიყვარს, ასევე ბამბუკის სამი ენერგი მათი ეზოს ზოლში. და კიდევ ერთ სკოლას წარმოადგენ, ეს არის ბიწმენდის ეზო. ეს მომეწონა განსაკუთრებით, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა ამ სკოლაში არ აქვთ ფართობი იმდენი, როგორც არის თქვა ბევრ სკოლაში გაშლილი, ასე ვთქვათ, მინდვრის საშუალება, მაგრამ ის ნაწილი, რაც კი გამოყოფილია და არის მიწასთან მუშაობის საშუალება, თავიანთ პედაგოგებთან ერთად, უფროსთაობასთან ერთად, გამწვანებით, დარგვით და მოპირკეთებით, მოკლედ ძალიან აქტიურად მოახერხეს, რომ ესე გაემწვანებინათ. როგორც გითხარით, გაამწვანე სკოლის ეზო და დაასუფთავე სკოლის ეზო არის ერთი მიმართულება ეკოსაგანმანათლებლო აქტივობებისა, რომელსაც დავიცვათ საქართველოს სისუფთავე აკეთებს და ამ კონკურსში, ამ ხაზში გამოვლინდა 6 საუკეთესო სკოლა საქართველოს მასშტაბით. ეს ჩემი ფავორიტები იყო, ვიც წარმოადგენ. დანარჩენად კი გამარჯვებულს და მთელ პროცესს თუ როგორ ჩაიარა და დასრულდა ეს კონკურსი, ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ქართველიშვილი წარმოგვიდგენს სიუჟეტის სახით. ნახოთ ვიდეო. რამდენი ჩვენგანი სწავლობდა ასეთ გამწვანებულ ეზოში? ასეთი გარემოს სანახავად ადრე ხომ ექსკურსიებზე დავყავდით. ახლა კი დღევანდელმა თაობამ დასუფთავებული და გამწვანებული სკოლის იდეა საკუთარი ხელებით რეალობად აქცია. ეკოსკოლების პროექტის ფარგლებში, სადაც 70-ზე მეტი სკოლა იყო ჩართული, ჩვენ თითქმის მთელი საქართველო მოვიარეთ. პროექტის გამარჯვებული სკოლები გადავიღეთ ხონში, ტყიბულში, ამბროლაურში, ცაგერში, კახეთსა და თბილისში. გამარჯვებულები შემდეგ ნომინაციებში დასახელდნენ: ნომინაცია გაამწვანე სკოლის ეზო, აქ გამოიმარჯვეს სოფელ გურნის საჯარო სკოლამ, სოფელ დეხვირის საჯარო სკოლამ და ახმეტის ნომერმა მეორე საჯარო სკოლამ. ნომინაციაში დასუფთავებული სკოლის ტერიტორია გამოიმარჯვეს სოფელ გუბის საჯარო სკოლამ, ქალაქ ამბროლაურის ნომერ პირველმა საჯარო სკოლამ და თბილისის 159 საჯარო სკოლამ. ეს კონკურსი შეაფასა კომპეტენტურმა ჟიურიმ და 6 საუკეთესო მონაწილე გამოავლინა, რომელსაც ჩვენ პარტნიორებთან ერთად მეწვიეთ, მოვიარეთ რეგიონები. ისეთ შედეგებს აღწევენ, რომ ნამდვილად აღთვანებული ვარ და ვფიქრობ, რომ ღირსეული გამარჯვებულები ყავს და ნამდვილად დაიმსახურეს ეს პრიზები, რაც მათ დაურიგეთ. გამარჯვებულ სკოლებს მრავალფეროვანი პრიზები გადაეცათ. მაგალითად, სერტიფიკატები, ეკოყუთები, სადაც ქაღალდის და პლასტმასის სეპარაციას, ანუ განცალკევებას შეძლებენ. ასევე სიმბოლური აქსესუარები და ნერგები, რომლითაც მოსწავლეები კიდევ უფრო გაამდიდრებენ საკუთარი სკოლის ეზოებს. ამასთანავე, შედურმა კომპანია ორიფლეიმმა 6-ვე გამარჯვებულ სკოლას მოუწყო სამკითხველო სივრცე კომფორტული ავეჯით და მხატვრული ლიტერატურის გამორჩეული წიგნებით. ეს იმისთვის, რომ მოსწავლეებისთვის კლასგარეშე კითხვა და არაფორმალური შემეცნება კიდევ უფრო გაძლიერდეს.
ყველაფერი საკლასო ოთახში იწყება, შემდეგ მოიცავს მთელ სკოლას, საბოლოოდ კი საზოგადოებაში დამოკიდებულების ცვლილებას იწვევს. ეკოსკოლა შესაძლებლობას უჩენს მოსწავლეებს სკოლაშივე გამოსცადონ, რას ნიშნავს და როგორია იყო აქტიური მოქალაქე. საქართველოში შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით გარემო 27 კონკურსები ხშირად ტარდება. აი ეს კონკრეტული მიმართულება კი არის სიახლე და ეს არის ეკოსკოლების პროექტის ეგიდით ჩატარებული ახალი აქტივობა. სკოლის მოსწავლეებმა ამ გამარჯვებამდე დიდი და არც თუ ისე მარტივი გზა გაიარეს. სკოლის ეზოში მათ დარგეს მცენარეები, დაასუფთავეს ეზო და რაც მთავარია ისწავლეს, რომ ნარჩენები სკოლის ეზოში კი არ უნდა ხვდებოდეს, არამედ შესაბამის ყუთებში. ისედაც ძალიან სხვანაირი თაობა წამოვიდა, აი უფრო მეტად მზრუნველი თაობა წამოვიდა და ფიქრობ, რომ ეს კონკურსი ეხმარება ბავშვებს, რომ ეს ხალი სით მიუდგენ ამ ყველაფერს, ვანახოთ საზოგადოებას, ვინაიდან ეს ბავშვების ესეთი აქტიურობა, ესეთი мотиваცია თვითონმა მოქალაქემ გაიზიაროს და თვითონაც ესე ჩაერთონ ესეთ გარემოს დაცვით აქტიობებში. ერთია გამწონება და ზრუნვა, მეორე კი არის შემეცნება. სკოლის ეზოს იერსახეზე ზრუნვასთან ერთად ბავშვებმა ხეების დარგვაც ისწავლეს. მათ დარგეს სხვადასხვა ბოსტნეული, რეჰანი, ოხრახუში, ნიორი და სკოლის ეზო ერთ დიდ გამწონებულ, დასუფთავებულ სახლად აქციეს.